საქართველოს თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში ინვესტორების ინტერესი მზარდია, ქვეყანაში იცვლება თიზების განვითარების კონცეფციაც. მათი ნაწილი კომპანიების ახალ მიდგომებს და მზა ინფრასტრუქტურას თავაზობს. როგორ ვითარდება და რა გამოწვევები აქვს საქართველოში მოქმედ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებს, დეტალებით ქრისტინე გამთენაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ქრისტინე, მოგესალმებით და გისმენთ. თათია, მოგესალმები. თავისუფალი ინდუსტრიული ზონები განვითარების ახალ საფეხურზე გადავიდნენ, მათი ნაწილი აქტიურად ავითარებს ინფრასტრუქტურას და ინვესტორს საჭიროებაზე მორგებულ კომუნიკაციებით უზრუნველყოფილ შენობა ნაგებობას თავაზობს. როგორც თბილისის თისში განმარტავენ, ეს კონცეფცია კომპანიას საშუალებას აძლევს, რომ მინიმალური რისკებით შევიდეს თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში და შესაბამისად ინვესტორების უმრავლესობა დაახლოებით 70% სწორედ მზა ინფრასტრუქტურაზე აკეთებს არჩევანს. რაც შეეხება დატვირთულობას, თბილისის თისში ამ დროისთვის საერთო ჯამში 150-მდე კომპანია ოპერირებს, თიზებზე მოთხოვნა მზარდია. როგორც თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის წარმომადგენლები აღნიშნავენ, თიზების საშუალებით პირბრუნვა ბოლო პერიოდში გასამაგებულია, რაც ბუნებრივია ბიზნესის ზრდაზე მეტყველებს, რაც შეეხება გეოგრაფიულ არეალს, თისში შემოსვლით ძირითადად რეგიონული ქვეყნები ინტერესდებიან, თუმცა ამ მიმართულებით აზიური და ევროპული კომპანიებიც საკმაოდ აქტიურობენ. ჩვენი აი ამ ეგრეთ წოდებული კომფორტის, ხო, საოპერაციო კომფორტი შეიძლება დავარქვათ, შექმნის საშუალებით თისში, თქვათ 2-3 წლის წინ შემოსული კომპანიები იწყებენ ახალ პროექტებს, ახალ ინიციატივებს. ასეთი არის გერმანული ინვესტიციით ბოინგის ბიზნეს კლას სავარძლების ჩარჩოების წარმოება, ალუმინის კარკასების წარმოება. ეს პროექტი ჩვენთან დაიწყო დაახლოებით 2 წლის წინ და ამ კომპანიასთან ჩვენ უკვე დავიწყეთ, კი არა, გავაფორმეთ და დავიწყეთ ასე ვთქვათ, on-site სამუშაოები, ჩვენ განვახორციელებთ მისთვის დამატებითი ახალი მოზრდილი სამეწარმეო ფართის მშენებლობას თანამედროვე სტანდარტებით და კომპანია იწყებს იქ ესე იგი ტექნოლოგიური, სხვადასხვა ავტოტექნოლოგიური ინდუსტრიისთვის ჰიდრავლიკური ნაწარმის ნაწილების წარმოებას. აქტიურად მუშაობთ რეგიონალურ ქვეყნებთან, პირველ რიგში ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან და იმ ქვეყნებთან, რომლებიც ლოგისტიკურად კავშირში არიან საქართველოსთან. რა თქმა უნდა, პირველი, ასე ვთქვათ, პირველი ხაზი ეს არის აზერბაიჯანი, თურქეთი, სომხეთი. ასევე ძალიან გააქტიურდა ამ ბოლო დროს შუა აზიის ქვეყნები, უზბეკეთი, ყაზახეთი. გარკვეულ მიმართულებას ყოველთვის მარკეტინგული კუთხით აქტიურად ვამუშავებთ ევროპის მიმართულებითაც, ვინაიდან ძალიან ბევრი უპირატესობა გვაქვს, რაც შეიძლება ევროპულ ქვეყნებთან შედარებით, ევროკავშირის ქვეყნებთან შედარებით კომპანიამ საქართველოში მიიღოს. განვითარების პარალელურად თავისუფალი ინდუსტრიული ზონების სხვადასხვა მიმართულებით არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებზეც ამახვილებენ ყურადღებას, მათ შორის ისინი თიზებთან დაკავშირებული საკანონმდებლო ჩარჩოს განახლების საჭიროებაზე მიუთითებენ, მათივე განმარტებით საქართველოში წარმოებული ნედლეულის თისში შეტანისას კომპანიები 4%-იანი გადასახადისგან უნდა გათავისუფლდნენ, ამასთან გამოწვევად სახელდება ბიუროკრატიაც, გეოპოლიტიკური ვითარების გამო თისში სანქცირებული ტვირთების მოხვედრის თავიდან ასაცილებლად თიზებში შესვლის მსურველი კომპანიების დეტალური შემოწმება ხორციელდება, რაც გარკვეულ შეფერხებებს იწვევს, თუმცა თიზებში აღნიშნავენ იმასაც, რომ ამ კუთხით ტვირთების კონტროლი როგორც სახელმწიფოს, ისე ბიზნესის რეპუტაციისთვის მნიშვნელოვანია. ბიუროკრატიამ არ უნდა იმსხვერპლოს ისეთი პროექტები, რომელსაც არანაირი ხელისშემშელი რეგულაციების თვალსაზრისით ფაქტორები შეიძლება კონდეს. ამიტომ ესე ძალიან სენსიტიური მომენტია, იმიტომ რომ ინვესტორი ვერ დაიცდის მუდამ. ხო, ეხლა როდესაც შემოდის და დარწმუნებულია იმაში, რომ მისი პროექტი თავისუფალია ყოველგვარი, ასე ვთქვათ, რეგულაციური შეზღუდვებისგან და მას შენ 2 კვირა, 3 კვირა პასუხს ვერ ცემ, ეს უკვე სხვა ტიპის კითხვის ნიშნებს სვამს და ამ კუთხით ჩვენი ინტენსიური თანამშრომლობა საბაჟო დეპარტამენტთან ძალიან მნიშვნელოვანია. თიზის კანონმდებლობა გარკვეულ მოდიფიკაციას საჭიროებს, ვინაიდან
ფაქტიურად არაფერი შეცვლა, პირიქით თუ შევხედავთ ზოგადად ტენდენციას, ცოტათი უფრო დამძიმდა სიმძიმე თვითონ კანონის თიზებთან მიმართებაში. ზოგადად კონკურენცია ამ სფეროში ძალიან დიდია, რასაც ჩვენ მუშაობის პროცესში ვგრძნობთ და ბევრი ქვეყნები უკვე გამოდიან ასპარეზზე, სადაც ალტერნატიულ მსგავს ტიპის შეთავაზებებს სთავაზობენ ინვესტორებს და იმისათვის რომ ჩვენ ვიყოთ უფრო კონკურენტუნარიანები, დამატებითი შეღავათები რა თქმა უნდა გააძლიერებს ჩვენს შესაძლებლობებს, გააზრდის ინვესტიციების მოზიდვებს, რაც პირდაპირ კავშირშია სახელმწიფოს ინტერესებთან. ცნობისთვის თავისუფალი ინდუსტრიული ზონების შესახებ კანონმდებლობა 2007 წელს ამოქმედდა. თისში საგადასახადო შეღავათები მოქმედებს, მათ შორის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში თავისუფლებული არიან საწარმოები მოგების გადასახადისგანაც. ქრისტი, მადლობა თიზების განვითარების კონცეფციაზე. ქრისტინე გამთენაძე საუბრობდა ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში.